გესალმებით ჩემო ძვირფასო მეცخر კლასელებო. ჩვენ დღეს მესამე გაკვეთილს ვატარებთ. უკვე და იმედი მაქვს რომ საინტერესო იყო თქვენთვის ჩვენი წინა გაკვეთილები. დღევანდელი ჩვენი თემა უცხលელია. ჩვენ ისევ ხელოვნებასა და საზოგადოებას შევეხებით და ამჯერად მე-20 საუკუნის თანამედროვე ხელოვნებაზე ვისაუბრებთ. თუ შეგიძლიათ წარმოიდგინოთ რომ სახელოვნებო სამყაროში არ არსებობს ხატრობა, არ არსებობს ხანდაკება, აი შედიხართ გამოფენაზე და კედლები ცარიელია. რა თქმა უნდა, ამის წარმოძენა ძალიან ძნელია, მაგრამ აი მე 20 საუკუნის 30-იან წლებში ერთმა გერმანელმა ფილოსოფოსმა, ვალტერ ბენიამინმა იცინას წარmetкола, რომ ხელოვნების ეს დარგები გაქრებოდა. და არ ამარტო მან, ფერწერის სიკვდილი იწინას წარმეთ ყოლეს ხებმაც. რა თქმა უნდა, ეს ასე არ მოხდა, მაგრამ სამაგიეროთ მე-20 საუკუნის შოახანებიდან უფრო ადრეც, მაგრამ მე-20 საუკუნეში, მოდით ასე ვთქვათ, მე-20 საუკუნეში გაჩნდა ხელოვნების სრულიად ახალი ფორმები, რომლებიც თანამედროვე ფორმებს ეძახიან. ეს არის აქცია, პერფორმანსი, এনვაირომენტი, ვიდეო არტი და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ახალი ფორმაა. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ პერფორმანსის შესახებ. პერფორმანსი ინგლისური სიტყვა და წარმოდგენას ნიშნავს, მაგრამ მას თეატრალურ წარმოდგენასთან ბევრი არაფერი აკავშირებს. მინდა გითხრათ, რომ აი ჩვენი გაკვეთილის მსვლელობისას თქვენ ამას ნათლად დაინახავთ. ეს ტერმინი პირველად იხмара 1952 წელს პირველად იხмара კომპოზიტორმა ჯონ კეიჯმა რომელმაც გამართა პერფორმანსი თუ შეიძლება ასე ითქვას და ამ პერფორმანს ერქვა 433 სიჩუმის 4 წუთი და 33 წამი ეს იყო а, а, как так, эрдгоари წარმოდგენა, როგორც შეიძლება ადამიანებს მოასმენინო სიჩუმე. აი ამ პერფორმანსის შემდეგ, ხო, ეს სიტყვა პერფორმანსი ეწერა აფიშაზე. შემდეგ უკვე თავად პერფორმანსი, როგორც 60-იან წლებში დამკვიდრდა, ხოლო 70-იან წლებში უკვე ტერმინად იქცა. რა არის პერფორმანსი? რა ნიშნები ახასიათებს ხელოვნების am darks მოდით ვნახოთ კონკრეტული მაგალითები და ამის მაგალითზე შემდეგ ჩვენ თვითონ დავახასიათოთ პერფორმანსი რაmodelVersionა. 1979 წელს ძალიან ცნობილმა არტისტმამ, სერბმა, სერბმა არტისტმამ Марина ბრამულჩმა ჩაატარა პერფორმანსი, რომელსაც ახэлა თერქვა რიტმი ნოლი. ეს პერფორმანსი და დარბაში tardebuda sadats adamianebi sheikribnen da Marina Abramovichma daakhvedra magida romelsed romelsets etsqo svadas sva nivti აუ უამრავი ნივთი, ეს იყო საარკე, ეს იყო მაკრატელი, ასანტი,დანები, აა, მათრახი, კაშნე, პომადა, ვარდი. რა ვიცი, ბევრი, ბევრი ნივთი იყო და მათ შორის იყო შეთაშორის პისტოლეტიც, რომელშიც ერთი ტყვია იდო. და მიზანი იყო ასეთი. Марина Абрамовичში идга და მოსული მნახველები, небес მოსულ მნახველებს შეეძლოთ небесმიერიქმედაება ჩაეტარებინათ мисхеულზე. თავდაპირველად, ნუ იღებდნენ ამ ნივთებს და ძალიან მოკრძალებულად იქცეოდნენ ეს მნახველები. მაგრამ ნელ-ნელა მათი მოქმედება, აგრესიული გახდა მაგალითად, ვიღაცამ შუბლზე რაღაც დააწერა, ვიღაცამ გაკაწრა, ვიღაცამ ტანს მაკრატლით ტანსაცმელი გაუჭრა და ბოლოს როდესაც უკვე რევორველი აიყო ვიღაცამ პერფორმანსი შეწყდა. რიסי თქმა უნდა და Марина Абраმოვიჩ სან პერფორმანსით. Марина Абраმოვიჩ მაგ ვაჩვენა რომ საზოგადოებაში დაagrovilia фарulat arsebops agressia, რომელსაც თუ მივცემთ კალაპოც თუ შეიძლება ასე ითქვას, გზას თუ მივცემთ, ის აუცილებლად გამოვლინდება. Марина Абрамовичმა თუ შეიძლება ითქვას, sarkeshi chaaheda adamianebi, აა მათი დამძილი სახე და ხაზი გაუსვა იმას, რომ აი ესეთი რეスペკტაბელური ადამიანები, რომლებიც თითქოს ხელოვნებასთან საზიარებლად მოდიან, უცបად агреსიულ ქმედებას იწებენ. ეს იყო ფაქტის კონстатация და საზოგადოებაში დაagroვილი აი ამ агреსიის გამოვლენა, რომელიც ხელოვნების ნაწარმოებმა ა წარმოაჩინა ამ უცვლელობის დროს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რა ახასიათებდა ამ პერფორმანსს? ჯერ ერთი ის რომ უპირველესი რაც არის პერფორმანსისთვის და ამახასიათებელი ის რომ ადამიანები ნახველები არიყვნენ პასიურები, ისინი ჩარტულები იყვნენ, ჩარტულები იყვნენ, ამ აქტიურად იყვნენ ჩარტულები კმნადობაში, ხელოვნების ნიმუშის კმნადობაში, ეს ერთი. მეორე აი როდესაცო ამბობდით რომ თეატრისგან განსხვავებულია ხომ პერფორმანსი დიახ აქ ყველაფერი ნამდვილია მაკრატელიც რევოლველიც თეატრში ეს ყველაფერი ბუტაფორიულია ნამდვილი არ არის აქ ყველაფერი ნამდვილია რევოლუმმა შეიძლება გაისტროლოს კიდევაც დანამ დაჭრას ნამდვილმა wardმა თავისი ეკლებით გაკაცროს ადამიანი და ასე შემდეგ და გარდა ამისა კიდევ ერთი დამახასიათებელი ნიშანი, პერფორმანსი ტარდება გარკოულ დროს და თავდება. ჩვენ ვერ ვнахავთ მას, თურა თქმა უნდა არ არსებობს დოკუმენტაცია და სწორედ პერფორმანსის ერთ-ერთი დამახასიათებელი ნიშანი არის ის, რომ აუძილებლად მის მერე რჩება დოკუმენტაცია, რომლისაშუალებითაც ჩვენ მის შესახებ დღეს, აი 1979 წელს ჩატარდა ეს პერფორმანსი. დღეს ჩვენ ამის შესახებ გვაქვს ინფორმაცია. როგორც გითხარით, თანამედროვე ხელოვნება ცდილობს ადამიანის ჩართოს სახელოვნებო პროცესში. რატომ? ითლება, რომ თანამედროვე ადამიანი არ არის ისეთი აქტიური ტრადიციული ხელოვნების აღქმის დროს ის პასიურია შიგნით მიმდინარეობს პროცესი, რომელსაც სურაც უყურებ. მას შეიძლება არაფერი არ თქვას, ოღონდ ადამიანმა უნდა შეძლოს შიგნით მის შიგნით, მის შინაგან სამყაროში რა ხდება ხელოვნების ნიმუშის აღქმის დროს. აი ეს გააცნობიეროს. tanamedrove adamians rogurts chans nelela amis unari ukve iteba tu arekargeba sabolut amito khelovanebi stiloben rom charton isini uh, sa khelovnebo protseshi da ai amis didostati gaxtat zalyan tsnobili uh, artisti uh, iozev boisi uh, romelic faktiurat performansis mamat itvleba მის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პერფორმანსი გახლავთ 7000 მუხის ხე. ასე ქვია ამ პერფორმანს, რომელიც 1982 წელს ჩატარდა. ეს იყო ძალიან დაიწყო ეს პერფორმანსი 1982 წელს ქალაქ კასელის ერთ-ერთ ა ძალიან დიდ სახელოვნებო ფორუმეზე, რომელსაც დოკუმენტა ქვია და მე რე გაგრძელდა. ეხლა რა შინაარსი ქonda ამას? კასელის მუზეუმის წინ ეყარა მეორე საფლიო ომის დროს დარჩენილი უზარმაზარი ქვისლოდები, რომელსაც გზების ჩასახერგად იყენებდნენ. ანუ გარკვეული ბარიერი იყო, ასე ვთქვათ, ბარიერის ფუნქციას ასრულებდა ეს ლოდები. და gadaq'qita <gadetskoyita> artistma rom es am ludebisgan gaentavisuflebina es moedani muzeumis tsina moedani ogond iseti kmedebit romelis tsadgeboda sazogadoebas da sazogadoeba. ra moipikra man gaaketa marshruti kaseliidan rusetis sazgramde da gasagebia ratom rusetis sazgramde itero meore sopliomshi rusetits' ipo chabmuli khom da qvela dasakhlebul punktshi chadioda rgavda მუხის ხეს 7000 მუხის ხე უნდა დაერგა და ამ მარტო კი არ აკეთებდა ამას, არამედ ამ დასახლებული პუნქტების ადამიანებს ხდებოდა მათთან ერთად რგავდა ამ ხეებს და აა თითო თითო ლოდი რამდენ ხესაც დარგავდა იმდენი ლოდი მოჰქონდა და ამ ლოდსაც იქ აყენებდა ფაქტიურად ამითი გაიცალა ის მოედანი და ეს ლოდები რომლებიც ოდესღაც აი ადამიანებს და საზოგადოებებს და სახელმწიფოებს შორის ბარიერს ქმნი და ახლა ჩადგა ასე ვთქვათ საზოგადოების სამსახურში აი ამ ხეების გვერდით დადგეს эм ეს მინდა გითხრათ რომ ეს არ იყო მარტივი პროცესი, ძალიან რთული და ხანგრძლივი პროცესი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ თვალსაზრისით რომ ეს ადამიანი ხდებოდა ადგილობრივი მოსახლეობას, ისინი იღებდნენ ამაში მონაწილეობას. ისინი ერთად რგავდნენ, საუბრობდნენ საჭირბოროტო საკითხებზე ერთი სიტყვით ბოესი ცდილობდა რომ ადამიანებს შორის კომუნიკაცია შეემდგარიყო, კეთილი დამოკიდებულება გაჩენილიყო, სხვათა შორის ერთ-ერთი პუნქტი, ორი უბრად მყოფი მეზობელიც კი შერიგდა აი ამ აქციის დროს. ერთი სიტყვით, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ ბოესი აბთავისი პერფორმანსით ადამიანებს ააღვივებდა, ითრევდა, ასე ვთქვა თავის მკმედებაში ადამიანებს საზოგადოების წევრებს და ააღვივებდა მათ საუკეთესო გრძნობებს. გარდა ამისა, ბოისი ცდილობ, ბოისი ფიქრობდა საერთოდ რომ ხელოვნებას შეუძლია ადამიანის უკეთესი გახადოს, ხელოვნებას შეუძლია ადამიანი იყოს ადამიანი იყოს არა აგრესიული, gahados არა აგრესიული, gahados კეთილი, დააფიქროს სხვა და სხვა სააკითხებზე, არა მარტო თავის საკუთარ ეგოისტურ, ასე ვთქვათ, ნაჭუჩი чайკetos, არამედ საკაცობრიო სააკითხებზე დაფიქრდეს. რა შეუძლია მას გააკეთოს კაცობრიობისთვის სასარგებლო? ჩვენ ორი მაგალითი განვიხილეთ. ერთი, რომელიც ავლენდა საზოგადოებაში დაagrovil agressiias და მეორე პირიქით, რომელიც აღვივებდა აღვივებდა კეთილგანზრახობს, კეთილგძნობებს ადამიანებში, ხელს უწყობდა ადამიანებს შორის კომუნიკაციის დამყარებას, იმიტომ რომ დღევანდელ სამყაროში ადამიანებს შორის გაუცხოება, განსაკუთრებით დასავლურ სამყაროში ძალიან აქტუალური პრობლემაა. ერთი სიტყვით, перформанსი ეს არის ხელოვნების ის დარგი, ის ფორმა, უფრო სწორად დარგი არა, ის ფორმა, რომელიც აქტიურებს საზოგადოებას ააქტიურებს საზოგადოების წევრებს. პერფორმანსით შეიძლება რაღაცა დავაფიქსიროთ პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაწუხებს, ან ხელოვანსაწუხებს, შეიძლება პროტესტი გამოვხატოთ, შეიძლება რაღაც ადამიანის შინაგან სამყაროზე გავაკეთოთ აქცენტი და ასე შემდეგ. ეს ძალიან fartoshazgelobebis mkone khelovnebis forma, რომელიც ხათა შორის აა არც თუ ისე იოლი გასაკეთებელია ერთი მხრივ შანსი რომ ნუ რა უნდა რაღაცას მოიფიქრებ და გაითამაშებ მაგრამ ეს ასე არ არის კონცეფციის მოფიქრება საკმაოდ რთულია მე ვფიქრობ რომ თქვენ უნდა ცადოთ აა და აი თუნდაც დღევანდელ დღეს რა პრობლემები გაქვთ თქვენ კონკრეტულად ამ ფიქრობთ რომ ჩვენ საზოგადოებაში არსებობს თქო ბავშვების პრობლემები ან თუმდაც ეპიდემიის პრობლემა, ნებისმიერი სხვა და ამ ამ პრობლემასთან მიმართებით მოიფიქروت კონცეფცია, როგორ გააკეთებდით რა იდეას განახორციელებდით პერფორმანსის ფორმით, შემდეგ ამას როგორ გააკეთებდით და ამ კონკრეტულ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ თქვენი ოჯახის წევრები, რომლებიც ახლა სახლში იმყოფებიან და გარეთ ვერ გადიან, ჩართოთ აა, დადგათ ეს პერფორმანსი სახლში და გადაიღოთ. გადაიღოთ და გამოგვიგზავნოთ ჩვენს Facebook გვერდზე, ჩვენ შეამოვნებით ნახავთ ამ თქვენს ამუშევებს. აა და სასურველი იქნება, რომ პატარა ახსნაც მოაყოლოთ, ანუ კონცეფცია დაწეროთ. რის თმაგინდოთ თქვენი ნამუშევრით. აი ეს იქნება ჩვენი დავალება. აა და დღეს ამით დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვდრავთ <laughs>